Savaraudo dris gaerkveba datakhmdeba tu ara khelisupleba egret zodebuli mastkeris danergvas amtsutebshi kampania eshengekheba tsavrebi parlamentshi imqopebian da Pavle Koblasholts khvdebian. Nodar Chachua elodeba shekhvedris dasrulebas chven akhla mas pirdaper etershi chavtavt. Nodar gaketda tu ara tsinastari ganxadebebis shekhvedris daqebamde da rasats khadeben kampanis tsavrebis shetakhmebis raime shansi tu arsebobs khes khelisuplebastan. Şehvedre დაახლოებით ნახევარი საათის წინ დაიწყო სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლები აქ პარლამენტში მართველი გუნდის გამოსვლას ელოდებოდნენ. რაც შეეხება მთავარ საკითხად ამდრომდე რჩება ასე ვთქვათ ერთ-ერთი წინადადება რომელიც არასამთავრობო ორგანიზაციამ 7 ივნისს შემოიტანა და მათ ეს არის მასტერისა და მასტოფერის პრინციპი ეს არის ერთ-ერთი პრინციპული საკითხი რომელსაც თავად არასამთავრობო ორგანიზაცია ასახელებს მთავარ ფაქტორად იმისთვის რომ არჩევნები კონკურენტულ არიან პირობებში ჩატარდეს ხოლო მართველი გუნდი კი ამ წინადადებაზე აცხადებს რომ ეს იქნება ზედმეტი ფინანსური ვალდებულებები როგორც საკაბელო მაუწყებლობა ასევე ტელევიზიებისთვის დღეს აქ სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლები შემხვედრი წინადადებებით არიან მოსულები ისინი აცხადებენ რომ თუკი მაგალითად საკაბელო მაუწყებელს კანონით ექნება ვალდებულება ჩართოს ეთერში ყველა ტელეკომპანია და არ ექნება ამის ტექნიკური შესაძლებლობა მაშინ ტელევიზია იქნება ვალდებული ეს ტექნიკური შესაძლებლობების ფინანსებით ანუ უზრუნველყოს თავად საკაბელო მაუწყებელი დღეს სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლები საკმაოდ იმედიადად არიან გაწყობილი და აცხადებენ რომ შესაძლებელია დღეს გარკვეულ შეთანხმებას ქონდეს ადგილი თქვენ და იმედი გვაქვს რომ გარკვეული შეთანხმების მიღწევა შესაძლებელი არის ფიქრობთ რომ წინააღმდეგ შემთხვევაში აქამდე არ მოვიდოდა და ეს დისკუსია და თავიდანვე იქნებოდა თქვა საბოლოო გადაწყვეტილება რომ ყოფილიყო მიღებული ჩვენ მოვიფიქრეთ გარკვეული წინადადებები შევთავაზებთ იმისათვის რომ შევამსუბუქოთ კიდევ უფრო მეტად თუმცა იქ მე მანდამენტს დიდ აუცილებლობას ვერ ვხედავ არასამთავრობო ორგანიზაციების წინადადებას დაახლოებით ერთი თვეა უკვე რაც პარლამენტი განიხილავს, თუმცა ერთ-ერთ მთავარ შეუთანხმებელს აკითხათ კიდევ ერთხელ მეორე ფრო რჩება მასტერისა და მასტოფერის პრინციპი, რომელიც საკაბელო მაუწყებლებს ავალდებულობს თავის საეთერო ბადეში ჩართოს თითქმის ყველა ტელეკომპანია, რათა არჩევნები კონკურენტულ არიან პირობებში ჩატარდეს და სამოქალაქო და საზოგადოებას ჰქონდეს განსხვავებული ინფორმაციის მიღების შესაძლებლობა. პარლამენტში ამ წუთებში მიმდინარე შეხვედრის შესახებ ნოდარ ჩაჩუა საუბრობდა პირდაპირ ეთერში.